დღეს მინდა გამოვიმახმაურო ყველა იმ კომენტარებს, რაც კეთდება ამ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხზე და ევროკავშირის გადაწყვეტილებების მიმართ. მცდელობა მიდის ქართული ოცნების მხრიდან, რომ დადანაშაულოს ევროკავშირი იმაში, რომ ჩვენ გვზღუდავენ რაღაცაში, რომ შანტაჟს ახორციელებენ საქართველოს მოქალაქეებზე და ასე შემდეგ. ეს მცდელობა დიდი ხანია გრძელდება, რომ ის რაზედაც პასუხისგებელი არის ქართული ოცნება და მხოლოდ ქართული ოცნება, ეს პასუხისგებლობა გადაანაწილოს ან გადაიტანოს ევროკავშირზე. იმისთვის, რომ პირნათლად იყოს თავის მოსახლეობის წინაშე, რომელიც ღრმად არის დარწმუნებული იმაში, რომ მისი მომავალი არის ევროკავშირი და მისი ერთ-ერთი მთავარი მონაპოვარი სწორედ არის ეს ვიზა ლიბერალიზაცია. ამიტომ საჭირო არის, რომ ჩვენ დაუბრუნდეთ ფაქტებს. ფაქტი არის ის, რომ ჩვენ 2017 წელს დიდი ძალისხმევის შემდეგ მივიღეთ ეს ვიზა ლიბერალიზაცია და მივიღეთ იმავდროულად დააწესა ევროკავშირმა და გაგვაცნო მექანიზმი, რომელიც თან ახლავს ამ ვიზა ლიბერალიზაციას და რომელიც მოითხოვდა საქართველოსგან, რომ შეესრულებინა მთელი რიგი რეკომენდაციების, რომელსაც ითხოვს ევროკავშირი ყველა იმ ქვეყნისგან, რომელიც არის მიმართული იმისკენ, რომ გახდეს სრული ინტეგრირებული წევრი ევროკავშირის და ვიზა ლიბერალიზაცია არის ერთ-ერთი ნაბიჯი ამ მიმართულებით. ამის შემდეგ ჩვენ ნახეთ შესრულებული ეს ვიზა ლიბერალიზაცია ევროკავშირის მხრიდან, არანაირი შეზღუდვა არ იქნა დაწესებული, თუმცა იმის მიუხედავად, რომ მიგრაციის საკითხებზე და თავშესაფარის მოთხოვნის საკითხებზე ბევრი კითხვები მაინც ჰქონდათ და ჩვენ ბოლომდე არ ვასრულებდით იმ მოთხოვნებს, რაც დევს ვიზა ლიბერალიზაციის სწორედ შეთანხმებაში. მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენი გზა და მსვლელობა ევროკავშირის მიმართ და გაგრძელდა და მივედით 2023 წლის დეკემბრამდე, როცა მივიღეთ კანდიდატის სტატუსი. ეს მივიღეთ და გავიხსენოთ კარგად, მივიღეთ არა იმიტომ, რომ ქართულმა ოცნებამ რამე შეასრულა იმ რეკომენდაციებიდან, რომელიც ეხება კანონის უზენაესობას, ადამიანის უფლებებს, ანტიკორუფციულ ზომებს. არც ერთი რეკომენდაცია არ იქნა შესრულებული, მაგრამ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი ამის მიუხედავად, იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა თავისი სიტყვა თქვა მარტში, როცა წინააღმდეგობა გაუწია იმ რუსულ კანონს, რომელზედაც შეფასება ყველა ჩვენი პარტნიორების სწორედ იყო ეს, რომ იყო პირდაპირ რუსული კანონი და გადმოტანილი რუსეთიდან იმისთვის, რომ სამოქალაქო საზოგადოება შეზღუდული ყოფილიყო და მასზე ახალი ზეწოლა განხორციელებულიყო. ამის შემდეგ და იმის მიუხედავად, რომ ხალხისთვის და ხალხის გამო და ამ პროტესტის გამო ევროკავშირმა ჩვენ მოგვანიჭა ხალხს, საზოგადოებას კანდიდატის სტატუსი, ამის მერე და ძალიან სწრაფად ქართულმა ოცნებამ მიიღო ისევე ეს რუსული კანონი, რომელიც იყო ერთგვარი პროვოკაცია ევროკავშირის მიმართ, როცა იმან გადადგა ნაბიჯი და მოთხოვნების მიუხედავად მოგანიჭა ის, რაც არ გერგებოდა როგორც ხელისუფლებას, ამის მერე, რომ შენ მიდიხარ მის საწინააღმდეგო მიმართულებით და მაინც აყენებ დღის წესრიგში ის, რაზედაც ნათქვამი იყო, რომ ჩვენ აღარასოდეს აღარ შემოვიტანთ, არ დავაბრუნებთ ამ კანონს, ისევე დააბრუნეს და მიიღეს ყველაფრის მიუხედავად, ახალი პროტესტის მიუხედავად
პრეზიდენტის ვეტოს მიუხედავად ისევე მიიღეს ეს კანონი და იმის შემდეგ მთელი ეს 2024 წელი, რომელიც მოყვება ამ კანდიდატის სტატუსის მინიჭებას, ქართული ოცნება არც ერთ ზომას არ იღებს, რომელიც ესატყვისება იმ თუ ამ ევროკავშირის მოთხოვნებს. თუნდაც ფორმალურად რამე იმისთვის, რომ თავი მოაწონონ მაინც და აჩვენონ, რომ ზოგი რეფორმები შეიძლება ვერ იქნება მიღებული, მაგრამ რაღაცას ცდილობენ. არა, პირიქით, ყველა გადაწყვეტილება, რაც მიღებული არის, ყველა ახალი კანონი, რაც მიღებული არის, მთელი 24 წლის მანძილზე ეწინააღმდეგება უშუალოდ ყველა იმ რეკომენდაციას, რაც არის ჩამოწერილი ევროკავშირის მხრიდან და ამის შედეგად ჩვენ ვღებულობთ 2024 წლის ბოლოს გაფრთხილებას, კიდევ ერთ გაფრთხილებას, ივნისში უკვე იყო და 24 წლის ბოლოს გაფრთხილებას, რომ ეს ყველაფერი, ამ ყველაფერმა შეიძლება იქონიოს შედეგი და გავლენა ვიზა ლიბერალიზაციაზე, რადგან არსებობს ეს მექანიზმი, რომელიც ჩვენც მივიღეთ და ეს მექანიზმი მოითხოვს ზომებს, რომელიც თუ არ არის მიღებული, იმ შემთხვევაში შეიძლება ამოქმედეს მექანიზმი. ამის მიუხედავად გრძელდება კიდევ ერთხელ 2025 წლის მთელ წლის მანძილზე გრძელდება ქართული ოცნების მხრიდან არა მხოლოდ უგულებელყოფა ყველა იმ ზომების, რაც არის მისაღები, ყველა რეკომენდაციების, რაც ეხება კანონის უზენაესობას, ადამიანის უფლებებს, ანტიკორუფციულს, პირიქით აუქმებენ სააგენტოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ არის საჭირო, რომ აქ მე აღწერო ყველა ის ზომები, რაც მიღებულია რეტორიკასთან ერთად, რომელიც დღე არ გადის, რომ ვინმე მარლამზღოს, რომელიმე წარმომადგენელი ევროკავშირის ან რომელიმე ევროპელი ლიდერი და ეს არის, რაც ახასიათებს მთელ 2025 წელს. ამ დროს ევროკავშირი იღებს ახალ მექანიზმს ამ ვიზა ლიბერალიზაციაზე და აქავართ დღეს, რომ ახალი შეზღუდვები, რაც შემოტანილი არის დეკემბერში, არის უფრო მძიმე, მაგრამ ახალი მექანიზმი და აქ არავინ არ უნდა შეგეყვანოთ შეცდომაში. არ არის მიმართული საზოგადოების და მოქალაქეების წინააღმდეგ. პირიქით, ახალი მექანიზმი, რაც არის მიღებული, აძლევს ევროკავშირის საშუალებას, რომ სწორედ ადამიანის უფლებების დარღვევის გამო, ძალადობის გამო, კანონის უზენაესობის დარღვევის გამო მიიღოს შეზღუდვები, რომელიც ეხება მხოლოდ იმ ოფიციალურ პირებს, რომლებიც არიან პასუხისგებელი ყველა ამ ზომებზე. ანუ ქართული ოცნება, მოკლედ რო ვთქვათ. და არ ეხება პირველ პერიოდში, ყოველ შემთხვევაში, არ ეხება საზოგადოებას და მოქალაქეებს. არ ეხება იმ პირველი პერიოდის დროს, რომელიც არის გაზრდილი 9 თვიდან 1 წლამდე, ანუ 1 წელი არ ვრცელდება ეს ზომები მოქალაქეებზე და ვრცელდება მხოლოდ ოფიციალურ პირებზე. და შემდეგ იწყება მეორე პერიოდი. თუ კი ქართულმა ოცნებამ არაფერი არ შეასრულა კიდევ ერთხელ ამ პერიოდში და ალბათ ეს არის ის, რასაც უნდა ველოდოთ, თუ არაფერი მოხდა ამ 1 წლის მანძილზე, შემდეგ იწყება მეორე პერიოდი, რომელიც გაზრდილი არის ისიც 24 თვემდე, ესე იგი მთლიანად ეს მოიცავს 36 თვეს, სადაც შეიძლება გავრცელდეს ყველაზე ეს ზომები, ან შეიძლება გაგრძელდეს იმავე ფორმით, ანუ იმ ოფიციალურ პირებზე და არა მოქალაქეებზე. ეს გადაწყვეტილება დამოკიდებული იქნება, ცხადია, თვით ევროკავშირზე. აქედან რისი თქმა მინდა, რომ დღეს ჩვენ ყველა, ვინც მუშაობთ ჩვენ უცხოელ პარტნიორებთან, უნდა გავაგრძელოთ მუშაობა იმ კუთხით, რაც არის მათი სწორი დღევანდელი გადაწყვეტილება, რომ ეს შეზღუდვები არ შეეხოს მოქალაქეებს, რომელიც იბრძვიან მთელი მათი ძალით და ღონით იმისთვის, რომ დაიტოვონ და შეინარჩუნონ ევროკავშირის გზის შანსი და უნდა ეხებოდეს ეს შეზღუდვები მხოლოდ და მხოლოდ და შეიძლება გამკაცრებულიც
იმ ოფიციალურ პირებს, რომლებიც არიან პასუხისგებელი ყველა იმ კანონზე, რომელიც ეწინააღმდეგება ევროკავშირის სტანდარტებს და მოთხოვნებს. ეს არის ჩემი მოვალეობა, ეს არის ყველა პარტიების მოვალეობა, რომლებიც მუშაობენ ჩვენ უცხოელ პარტნიორებთან, არასამთავრობოების, მთლიანად საზოგადოების. საზოგადოება თავისი პროტესტით აჩვენებს, როგორც აჩვენა 2023 წელს 24 წელს, რა არის მისი მოთხოვნა, საიდკენ არის ის მიმართული, მაგრამ ჩვენ უნდა ეს გზავნილი მივიტანოთ იმ გადამწყვეტის მიღებ პირებთან, რომლებიც უნდა იყვნენ სრულ საქმის ყურში და არ აერიოთ თქვათ საქართველოს საზოგადოება, რასაც თვითონაც ამბობენ კაია კალასის წერილი, რომელიც მივიღე, იმეორებს იმას, რაც არის საჯარო განცხადებაში, ანუ რომ ძალიან კარგად იციან, რომ დგას საქართველოს მოსახლეობა ერთ მხარეს და ქართული ოცნება მეორე მხარეს. ამიტომ მე მინდა რომ ერთდროულად ხალხი დაწყნარდეს იმითი, რომ დღეს ხვალ არ გემუქრებათ თქვენ ვიზა ლიბერალიზაცია, ჩვენზე ყველაზე არის დამოკიდებული ამ ერთ წელიწადში, რას შევძლებთ იმისთვის, რომ ხელისუფლება ქართული ოცნებამ ვეღარ გააგრძელოს თავისი მავნებლური ანტიევროპული გზა და ჩვენ დაუბრუნდეთ იმ ევროკავშირის გზას, რომელიც ჩვენთვის, საქართველოს მოსახლეობისთვის არის სრულიად ღია და ელოდება მხოლოდ იმას, რომ საქართველოს მოსახლეობის ნება იყოს გამოხატული და შეძლოს ხალხმა ნამდვილად გამოხატოს თავისი ნება ჩვეულებრივი ფორმით, რასაც გულისხმობს არჩევნების ფორმით.